아니야, 나 유아비 신나서 사기가 이런 시저 토레 가면 되는 거야, 나도. მიზანი არის ერთადერთი, რომ რაც შეიძლება მეტი, მეტ ცხოველს მიეცეს შანსი სიცოცხლის და გადარჩენის და რომ იპოვოს სახლი და მოსიყვარულე პატრონი. იმიტომ რომ უამრავი ცხოველი სწორედ აი ამის არარსებობის გამო იღუპება. ის ცხოველები, რომელიც თავშესაფარში ხვდებიან, რა თქმა უნდა, მათ ძალიან, მათ არ აქვთ დიდი შანსი გადარჩენის და ჩვენ ვცდილობთ, რომ მივცეთ მეტი შანსი გადარჩენის. ძალიან ბევრი ადამიანი, უგულო ადამიანი აბარებს ცხოველებს თავშესაფარში. მათ გონიათ, რომ ცხოველისთვის თავშესაფარში ძალიან კარგია ყოფნა. და მიზიდეს ამბობენ ხოლმე, რატო აბარებენ? მათ მეაჩნიათ, არასერიოზულად უდგებიან, იყვანენ ცხოველს, იმიტომ რომ მეაჩნიათ სათამაშოდ. მერე მოწყინდებათ ეს სათამაშო, ან დიდი გაიზდება ეს სათამაშო, ან იმ ჯიშის არ აღმოჩნდება, რომელიც მათ უნდა, და შემდეგ რეკავენ 112-ში და აბარებენ. ეს არის ძალიან დიდი უპასუხისგებლობა, ჯერ ერთი, იმიტომ რომ 112 თავის შესაძლებლობების რაღაცა ზღვარი აქვს, იქ არ შეიძლება უსაზღვრო რაოდენობის ცხოველი დაგროვდეს, იქ ძალიან მერის თავშესაფარში. იქ გათვლილია რაღაც გარკვეულ რაოდენობაზე და ეს ადამიანები, რომლებიც აბარებენ, არის 1000-ჯერ მეტი. აქედან გამომდინარე, უკვე ცხოველების სიცოცხლეს ექმნება ძალიან სერიოზული საფრთხე. და ვცდილობთ, რომ გადავარჩინოთ. ჯერ თავისთავად სტრესით იღუპებიან ის ცხოველი, განსაკუთრებით რომელიც მიჩოულია სახლის პირობებს და შემდეგ ხვდება, იქცევა უპატრონოდ, იმიტომ რომ თავშესაფარში ყოფნა მაინც პრინციპში უპატრონობა და იმ პირობებში ხვდება, ის რასაკვირველია უკვე სხვა რო არაფერი დაემართოს, სტრესით ძალიან დიდი შანსი აქვს დაღუპოს. შია, ბა. სუნირო ის მოხნა. მე ვაჭამოთ, კაცო, რაღაც სუნი შემოვარო. ერთი შეჭამა და მეც თავი არ აქვს. ორი წლის ისე და? ხო. აი პატრონმა, რომელმაც ეს ზაბე ჩააბარა. აი ეს ზაბე ჩააბარა. ის პატრონი ჩააბარა. Чехия.